passing moment. Thoughts of you run through my head. I am slowly realizing, I think you're true. Something my dreams are really made of. Let's stay together, you and me, boy. There's no one like you around. Oh, I really like what you've done to me. I can't really explain it. I'm so ძალიან მაგარია, ძალიან ძალიან მომეწონა. ეს მოლოდინი კი მქონდა ძალიან დიდი, მაგრამ ჩემს მოლოდინს გადააჭარბა და ძალიან დიდი შთაბეჭდილებებით წავალ აქედან. მე ქალთან ზავარდა ეს გემთებში ცოტა მიჭირს. მარა ძალიან მაგარია მართლა და ამის შეფერდა ეს დაღლა და ყველაფერი ძალიან მაგარია მართლა. ი თქვენ? ივეთ მე ბაია ვარ, მეორე წوار შენთან ტურში. მართლა? კი. ძალიან კარგია ორგანიზება, ყველაფერი ძალიან მაგარი ხარ. ჭიუხები ცუდია რო არ გამოჩდა, მაგრამ ფათო აბა მე ცოტა გვიჭირს, იმიტომ რომ მე მშველი ვარ საცხოვრად, მაგრამ მადლობა, ძალიან ლამაზი აქაურობა. ეხლა ვარ ჩვენ ჯუთაში, შთავეწერები არის ძალიან მაგარი, ვიცი ბაქანგარი ჩემ და იმიტომ წამოვე, მაგრამ მიჩნა ვიდრე მეგონა. შენთან ერთად ტურზე ვარ მეორედ. პირველი ტური მდან მაგარი იყო, რომ მეორედ კიდევ წამოვე. გამარჯობა. აი, ძალიან ბედნიერი ვარ ეხლა ვარ ჯუთაში. პირველად ვარ შენ ტურზე და არა უკანასკნელად, იმიტომ რომ ძალიან აღფრთოვანებული ვარ. ძალიან დიდი მადლობა. გადახვიოს ისა რო ვალადობს ხანდახან ერთად ჩვენი ძაღლები აქ არიან გადაგვყაროთ მერე კიდევ რაღაცა ხუფსაც როგორ ვაგიშებ როცა მომივარ ხუფშის ნაბიჯებს შე ყავი მას და იქ ყოფილა ყალა შ
შენ თუ გადაჩინანზე შენ ნამე შენ თუ გადაჩინანზე აკუთა დავსამოვიდა ვარ. გიგას ერთ-ერთი ტურისტი ვარ და ვთქვი რომ ერთხელ მომწეს მარად მწვანე ტურისტის სიგელი და ყველაზე მეტად მარად მწვანე ვარ იმის მიხედავად რომ ძალიან ხშირად ვერ დავდივარ, მაგრამ მგონია რომ წინაპართან აყურებს არის ყველაზე საუკეთესო, არა იმიტომ რომ ამას კამერის წინ მაგებო, ყველაზე საუკეთესო ტურისტული ჯგუფი, იმიტომ რომ მაქვს ბევრი მწარე გამოცდილება ახალბე და ტურისტულებთან, ამიტომ ძალიან მაგარი დღე იყო მოკლედ. ვიყავით ჯუთაში, ამინდის მიუხედავად ნახეთ ყველაფერი, ვართ ყველა ძალიან კმაყოფილი და ყველას გიჩვენებთ, რომ ისარგებლოთ გიგას ტურებით. მადლობა რა გიგა რა ყველაფრისთვის, მართლა კმაყოფილები ვართ, მართლა ამას დღე იყო და რა ვიცი რა ხშირად ხშირად მოგვეწყოს ეს ლამაზი ტურები. აუცილებლად საქართველოს სხვადასხვა ლამაზ კუთხეებში და მოგვენახულებინოს ის რაც არ გვაქვს ნანახ, ხო? დავასრულებ იმით, რომ ძალიან ბევრ ადამიანს, რომელსაც ან საშუალება არ ეძლევა, ან საკმარისად არ ინდომებს, რომ ჩვენი ძალიან ბევრი ლამაზი კუთხე ნახოს, მე ვურჩევდი, რომ აუცილებლად ნახეთ. აუცილებლად ჩემსავით შეგიყვარდებათ, იმიტომ რომ აქ მართლა თავისუფლებაც არის, სიყვარულიც არის, ბედნიერებაც არის, ჯანმრთელობაც არის, ყველაფერი არის, იმიტომ რომ ყველაზე ეკოლოგიური გარემოა და ყველაზე დადებითი გარემოა. ამიტომ ვინც ჯერ კიდე ბარში ხართ და ვერ იცლით და შორიდან ტკბებით ხოლმე ფოტოების დათვალიერებით, მოიცალეთ და ერთხელ მაინც წამოდით და მიხვდებით და შეგიყვარდებათ, რომ უნდა გიყვარდეთ თქვენი ქვეყანა, მთებიც, თავისუფლებაც და ყველაფერი.